28 იანვარს ორხევის დასახლებაში თბილისის მერიამ 7 სახლი დაანგრია. Თბილისის მერის კახი კალაძის განცხადებით, არავის მიეცემა შესაძლებლობა სახელმწიფოს მიწები დაიტაცოს და უკანონო მშენებლობები აწარმოოს. Უფლება დამცველები ამგვარ მიდგომას ორმაგ სტანდარტად აფასებენ. Მაშინ, როდესაც სოციალურად დაუცველებისთვის სახლების დანგრევა კანონის სახელით მიმდინარეობს, მასშტაბური უკანონო მშენებლობები და დაშენებები ბიზნეს სექტორისთვის კვლავ გრძელდება. Მაგალითად, გოგოლის ქუჩაზე ბათუმში მიმდინარე მშენებლობა, ასევე ამბასადორის კორპუსი ბათუმის ბულვარში და უკანონოდ დაშენებული სართულები. Მიუხედავად მრავალჯერადი დაჯარიმებისა, სამუშაოები აქ კვლავ გრძელდება. Ჩვენ უსახლკარობისა და საბინაო პოლიტიკის თემაზე მკვლევართან ქეთი სართანიასთან ერთად ვისაუბრებთ. Უნდა დავიწყოთ ერთგვარად არსებული ვითარების და ისტორიული პოლიტიკის შეფასებით, კონკრეტულად უსახლკარობასთან და სათანადო საცხოვრისის რეალობასთან დაკავშირებით. Ეს უკვე წლებია, რაც მოქალაქეებისთვის მწვავე პრობლემას და გამოწვევას წარმოადგენს, კონკრეტულად სათანადო საცხოვრისის არქონა, თუმცა სახელმწიფოს მხრიდან ვერც სათანადო ყურადღებას იმსახურებს და ვერც ასე ვთქვათ გრძელვადიანი თანმიმდევრული სამოქმედო გეგმის შემუშავებას ხედავთ ეს წლებია. Რა ხდება და როგორია ზოგადად საცხოვრისის პოლიტიკის მიმართებით, რა ძირითადი პრობლემები იკვეთება? Მოგესალმებით. Პირველ რიგში, სანამ საცხოვრისის პოლიტიკაზე ვიტყოდეთ რამდენიმე სიტყვას, მნიშვნელოვანია, რომ თქვათ, ჩვენ როცა ვსაუბრობთ საცხოვრისის და სათანადო საცხოვრისის პოლიტიკაზე, ეს არის უფრო ფართო პოლიტიკის, საბინაო პოლიტიკის ნაწილი. არსებული ვითარება საკმაოდ მძიმეა იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ არ ვიცით არსებული რეალობა, რაშიც იგულისხმება ის, რომ ამ წუთას საქართველოს არ აქვს საცხოვრისის, ესე იგი უსახლკარო პირთა, უსახლკარო ოჯახების აღწერის, მათი განსაზღვრის ერთიანი პოლიტიკა და მიდგომა. Როგორც ვიცით, საქართველოში მუნიციპალიტეტებს აკისრიათ ასეთი უფლებამოსილება, რომ მათ საკუთარ მუნიციპალიტეტში აღწერონ და განსაზღვრონ უსახლკარო პირთა რაოდენობა, მაგრამ ეს განსაზღვრის მეთოდოლოგიაც იმდენად განსხვავებული არის, რომ არ გვაქვს ერთიანი სურათი, რაც ნიშნავს ეს, რომ ზოგიერთ მუნიციპალიტეტში შესაძლოა ადამიანი ითვლებოდეს უსახლკაროდ, ხოლო მეორე მუნიციპალიტეტში შეიძლება იგივე პირი არ წარმოადგენდეს უსახლკაროს. მეორეს პრო არსებული რეალობა ცხადია საფუძველს იღებს ცოტა უფრო შორეულ წარსულში და დამოუკიდებლობის დაწყების პერიოდიდან საქართველოში ეს პრობლემა ნელ-ნელა იჩენს თავს სხვადასხვა ფორმებით. ამას ხელს უწყობს ქვეყნის სოციალური, პოლიტიკური და მათ შორის ისტორიული მოცემულობაც, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში, როგორც იცით, არ არსებობდა ხო საკუთრების ფორმები და ესეც რაღაცნაირად მემკვიდრეობად გადმოეცა ამ უსახლკარობის პოლიტიკის და საბინაო პოლიტიკის არსებულ გამოწვევებს, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ოჯახისთვის თუ პირისთვის უცხო არის კერძო საკუთრების ფლობასთან დაკავშირებული მთელი რიგი კანონმდებლობის ცოდნა, ან მისი როგორ გამოიყენება ეს კანონმდებლობა. იმის გამო, რომ თქვათ, ბინები და კერძო საკუთრება საცხოვრებელი გადადიოდა მემკვიდრეობით, ხშირად არ წკითვლიდნენ ადამიანები საჭიროდ, რომ იყო ამისი რეგისტრაცია ან დაკანონება ან ამ უფლების თქვათ დარეგისტრირება სახელმწიფოს წინაშე. Ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს უკვე 92 წლიდან პრივატიზაციის პროცესი, როდესაც მოქალაქეები მასიურად იღებენ საცხოვრებელს კერძო საკუთრებაში, ფლობის უფლებით, განკარგვის უფლებით და ესეც ამ უფლების შედეგად მათ წარმოიშვათ ის ვალდებულება, რომ ესე იგი მოქალაქეები ვალდებული იყვნენ, რომ საკუთარი საცხოვრებელი თვითონ უზრუნველეყოთ. ამაში გულისხმება ის, რომ თუ კი ვთქვათ საცხოვრებელს ჰქონდა რამე ტიპის პრობლემა, მათ შორის კაპიტალური რემონტი, ეს უკვე მოქალაქეებს თავად უნდა ვთქვათ თუ გაერემონტებინათ საცხოვრებლები და ასე შემდეგ. ასევე მნიშვნელოვანია თემაზე საუბრის დროს ერთგვარად განმარტოთ და ვისაუბროთ იმ მიზეზებზეც და გარემოებებზეც, თუ ვინ და როდი შეიძლება დარჩეს, ასე ვთქვათ, ჭერის გარეშე და მიმართოს მაგალითად თვით დახმარებას, რაც გულისხმობს ნებართვის გარეშე შენობის აგებას ან სხვადასხვა ობიექტში ცხოვრებას, ან მიმართოს ვთქვათ მუნიციპალიტეტს იმისთვის, რომ დააკმაყოფილოს საცხოვრისით და ასე შემდეგ. ხშირად უსახლკარო პირები, პირველ რიგში რაც ადამიანს შეიძლება თავში მოუვიდეს, როდესაც ესმის უსახლკარო, ეს არის საცხოვრებლის არმქონე ადამიანი, რომელიც შეიძლება ცხოვრობდეს ქუჩაში, თუმცა
საბინაო პოლიტიკის კონტექსში სწორედ უსახკარობა მრავალი ფორმით არის გაგებული და ამათგან ყველაზე უკიდურესი გახლავთ ჭერი არ ქონდა ხო ქუჩაში ცხოვრება. თუმცა სხვადასხვა გამოცდილება აჩვენებს მათ შორის სხვა ქვეყნების, რომ უსახკარო პირად შეიძლება ჩაითვალოს ადამიანი, ვინც თვითნებურად იწყებს დასახლებას გარკვეულ ტერიტორიაზე ან უკვე არსებულ საცხოვრებელში და ასევე ის ადამიანებიც შეიძლება ჩაითვალოს უსახკაროდ, ვინც ამ წუთას ცხოვრობს სახლში, შეიძლება ქირას იხდის, მაგრამ არ იცის, რომ ნებისმიერ წუთას მან შეიძლება დაკარგოს საცხოვრებელი და დარჩეს ქუჩაში, ხო, უსახკაროდ. 1985 წლიდან ცხოვრობ ქირით ბათუმში, კარდაკარ. თითქმის გამოცლილი მაქვს 20 ბაბინა. ვარ სამი შვილის დედა. მეორე შვილთან დაკავშირებით შემეკვნა პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გახდი ონკოცენტრის პაციენტი. მე თვითონ წამალდამოკიდებული ვარ ვაჯენა ოპერაციები. ამ ეტაპზე ორი ოპერაცია ერთად ჩამიტარდა საზღვარგარეთ. ჩემი წამლები, რომელიც თუ საზღვარგარეთიდან ჩამომაქ. აი ჩემი მედიკამენტი ფაქტიურად აი ესენი თურქეთში. ესა ჩემი წამლები ყოველდღიური. ჩემი შვილი არის 32 წლის. არსებობს პროგრამები, ყველა პროგრამებში ჩავრთეს ჩემი შვილი, მაგრამ საბოლოოდ ის არ ჩემზე დამოკიდებული. 2 წელია კოვიდიდან გამომდინარე, არავითარი დახმარებები აღარ არის შეწყვეტილია. ენ რაოდენობის განაცხადი მაქვს შეტანილი ყველა თავრობის მიმართ, ყოველ მისი ეტაპობრივად ჩავანაცვლი ყველა განაცხადები, მაგრამ ეს საარქივო მონაცემებში აღარ არსებობს. მაქვს ყველა დოკუმენტები, შემიძლია პირადად გაჩვენოთ. გამოდის ის, რომ წერდა კითხულობ მე, ყველაფერი არის უშედეგო. ძალიან გთხოვთ, თავშესაფრით როგორმე უზრუნველყოთ. ერთი ორი თვის უკან შევხვდი ბატონ არჩილჩი ქოვანს, რაც მასთან მისთან შეხვედრა უარყოფითად იმოქმედა ჩემზე, არავითარი შედეგის მომცემი აღმოჩნდა. ერთი თხოვ ნამა გაჭარის თავრობის თავმჯდომარესთან ბატონ თორნიკესთან და აგრეთვე არჩილჩი ქოვანთან. არსებობს ასეთი პროექტი, კეთილი სოფელი, რომელიც ითვალისწინებს 20 ოჯახის დაკმაყოფილებას. ქველმოქმედების ნიადაგზე სრულდება ეს პროექტი. თუ არ შესაძლებლობა ჯანდაცვის სამინისტროს, აჭარის მთავრობას, რომ გამოგიყოს ფინანსები, ეს სახლი მოიყვანოს სისრულეში და ეს 20 ოჯახი, რომელსაც შიშუმი პირები ყავს და რა თქმა უნდა სხვა ოჯახებზეც ამორგებული ეს პროგრამა, დაგვეხმაროს და სისრულეში მოიყვანოს. აქ იაციის ქვეშ ნუ დაგვდოთ, გამოიჩინონ კეთილი ნება. აი ამ ეტაპზე, სადაც მე ამ ეტაპზე ვცხოვრობ, ეს დითოვლობის რომ ჩამომივიდა წყალი. წყალი ჩამომივიდა ისე, რომ ჩემი შვილი შემოვიყვანე, სადაც ვარ, აი საწოლი აგერ არის და აქ ვაწმე. ჩვენი შემოსავლის წყარო არის 500 ლარი რაღაცა, 500 რაღაცემდენი, პენსიები, სოციალური დახმარება აქედან გამომდინარე. არის მყავს სამეგობრო საახლობლო, რომელიც წამლებით მამარაგებს, არის პროგრამები წამლებით, თავრობას აქ, მაგრამ უხარისხო წამლებია და არის რაღაცა მიზნობრივად ძალიან ცოტა წამალი, 15-20 ლარი, რომელიც ზღვაში წვეთია ჩვენთვის. ჩემი სიცოცხლე მარტო მე არ მეკუცი, მე ვალდებული ის შიშუმიპირის შვილი ჩავთო საზოგადოებაში, მაგრამ საბოლოოდ ყველაფერი მოქმედება არის ნულის ფასი. ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენს მე ისინი როგორ იქნებიან, სად გაათევენ ხოლმე, აი ყველაფერი არის საფიქრალი. წარმავალი ვარ და ქონებასაც მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ჩემი შვილი სად ავტიო ღიაზის ქვეშ, ამას ფიქრობ თუ და რაც ეს უკვე ქონებას საფას აღარ ვადებ, იმიტომ დედაშობილა მოუსურათ, დედაშობილა მივდივარ ამ ქვეყნებში. ეს შვილი ვის დაუტიო, ვერ დაიმკვიდრა მისთვის ადგილი საზოგადოებაში. იმას გვერდში მდგომი უნდა, აი რა ვთქვა, როგორ ვთქვა. არავის არ ესმის ჩვენი. ზოგიერთი ახერხებს, რომ რაღაცა პერიოდით გადაიხადოს ქირა, მაგრამ ისინი ვერ ახერხებენ, ხო, ხანგრძლივად ამ ქირის უზრუნველყოფას, ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის ვთქვათ, ქირის ფასის ზრდა, მეორე სამუშაო ამოწები და ამის შედეგად ისინიც ვთქვათ, ხდებიან ამ პირთასიაში, ვინც ცდილობს, რომ უსახკაროდ, კერძოდ ცდილობს, რომ გარკვეულ ტერიტორიაზე იპოვოს საცხოვრებელი. ამის შემდეგ ხდება უკვე ნაწილი მიმართავს ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, რომ მათ მიიღონ საცხოვრებელი და ასეთი ტიპის საცხოვრისი არსებობს ამჟამად თბილისშიც, ქუთაისშიც, თუმცა მათი რაოდენობა, ვინც ადგილობრივ მუნიციპალიტეტს მიმართავს საცხოვრებლის უზრუნველყოფის მოთხოვნით, აღემატება იმ პირთა რაოდენობას, ვისაც აკმაყოფილებს მუნიციპალიტეტი. ალბათ ნუ ამ შემთხვევაში სახელმწიფოსაც გამოვიყენება ამ ტერმინს. მაგალითად თბილისში 5000 ადამიანმა მიმართა დაახლოებით
თორსები 2020 წლისთვის და მათგან დაკმაყოფილ და 150 ადამიანამდე. დიახ, აი პანდემიის დროს უფრო მეტად გამწვავდა იმ პირების რეალობა, ვისაც არ ქონდა ელემენტარულად თავშესაფარი თუ საცხოვრისი. პანდემიისას არათუ გამწვავდა უსახლკარო პირთა რაოდენობა, არამედ შეიძლება გაიზარდა კიდეც, არის ასეთი მოლოდინი მკვლევრებს შორის იმის გამო, რომ ვიცით, რომ სამუშაო ადგილები შეიზღუდა, ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა სამუშაო ადგილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ის ადამიანები, თქვათ, ვინც ქირით ცხოვრობდნენ, ვეღარ ახერხებდნენ ამ ქირის გადახდა. ცენტრალური ხელისუფლება არ მიიჩნევს ამ პრობლემას საკუთარ პრობლემად და სწორედ ამის გამო მუნიციპალიტეტები მიიჩნევიან ამ პრობლემის მოგვარების აღმსრულებლებად. ერთი მხრივ მათ ევალებათ, რომ განსაზღვრონ საკუთარ მუნიციპალიტეტში უსახლკარო პირთა რაოდენობა, მაგრამ უნდა ითქვას ისიც, რომ მათ არ აქვთ მყისიერი ვალდებულება, რომ ქონდეთ რეაგირება ამ ტიპის, ვთქვათ, აღწერაზე. ესე იგი, თუ მუნიციპალიტეტი აღწერს, რომ მას წავს პირობითად 1000 უსახლკარო, ეს არნიშნავს, რომ მას აქვს ვალდებულება, რომ ამ 1000-ივე ადამიანს, ეს 1000-ივე ადამიანი უზრუნველყოს საცხოვრისით. ამის გამო რაღაცა პერიოდი ცდილობდა ჯანდაცვის სოციალური დაცვის სამინისტრო, რომ შეემუშავებინა უსახლკარო პირთა მიმართ სტრატეგია, სახელმწიფო სტრატეგია, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის ეს სტრატეგია გამოქვეყნებული. ამისი, როგორც თვითონ სამინისტრო ამბობდა, 2021 წლის მარტში უკვე უნდა დაესრულებინათ სტრატეგიაზე მუშაობა, მაგრამ როგორც ხედავთ, ეს სტრატეგია ჯერჯერობით არ აქვს ქვეყანას. ამის გამო ვერ ვისაუბრებთ ცენტრალურ პოლიტიკაზე ან ერთიან მიდგომაზე სახელმწიფოს მხრიდან. მეორე მხრივ არის თვითონ პრობლემის არსის დანახვის საკითხიც, ხო? თუ კი, თქვათ, სახელმწიფო ამ პრობლემას მიიჩნევდა პრობლემად, ამ შემთხვევაში ჩვენ სხვა ტიპის პოლიტიკაზე შეგვეძლო გვესაუბრა, მაგრამ ამ შემთხვევაში გვიწევს ვისაუბროთ იმაზე, რომ საჭიროა ერთიანი პოლიტიკა. ანუ ეს არ არის ამ წუთას დანახული სახელმწიფოს მხრიდან და ამას ბევრი სოციალური, კულტურული, მათ შორის პოლიტიკური, ისტორიული და ეკონომიკური სტიგმაც კი ახლავს, თან იმის გამო, რომ სახლის, ვთქვათ, კერძო საკუთრების ქონა, საცხოვრისის ქონა მიიჩნევა ერთის მხრივ ადამიანის ვალდებულებად და მისი დაკარგვაც ამასთან არის დაკავშირებული, ხო, პირად წარუმატებლობასთან, რომ ადამიანმა სახლი იმის გამო დაკარგა, რომ ის არ არის საკმარისად წარმატებული, მან ვერ განკარგა საკუთარი ქონება და ამის გამო დაკარგა. ასეთი მსჯელობა საერთოდ გამორისხავს რეალობის გათვალისწინებას, რაც არის ამ შემთხვევაში საქართველოში. ყველა სურვილი აქვს ამ ბინის შეძენის, მაგრამ იყო ჩემი ახლობელიც და ჩემი მეგობრებიც, რომლებმაც შეიძინეს და ძალიან დიდი ძალისხმევა დაჭირდათ, ზოგმა განოდება გააკეთა, კრედიტი აიღო, გადასახადები აქვს და ამ ბინის ფონზე ამის შემდეგ კიდევ უფრო მეტი მუშაობა უწევთ იმის გამო, რომ ეს კრედიტები გადაიხადონ და დაფარონ ამის ვალი, ესე რომ ვთქვათ. შემოსავალია რა ისეთი, რომ ჩვენ ბინა შევიძინოთ ამ შემოსავალით და თავი ძვიც გაგვაქვს. პენსიონერი ვარ, ხო? ევიღე პენსია, პანდემია რომ დაიწყო, ხო? უკაპიკოთ ვიღავ და ძალიან იმართ ვიღავ რა და ისა ვიღე 1000-ა, ევიღე 1980 ლარი. წელიწადზე მეტია ვიღდი ამ პროცენტს, გადახდილი მა 1200 ლარზე მეტი და დღეს მინდოდა, აი დღეს იმენა, ხო, მინდოდა ისა ამის დაფარვა. ძმაკაცმა გამომიხსნა მოსკოვიდან ფული. და ვალი მაგ რომ დაფარო რამდენიმე გადაზა 1770 ლარი. აი ეგია რა. ფინანსური არ არის ისეთი შემოსავალი, რომ ჩვენი მოსახლეობამ შეიძინოს მაგათად ბინა. ველოდები რომ ბინას მოქცებენ და აჰადა მომიწიოს და წელიწადი და 6 თვეა ვარ ბათუმში ჩამოსული. სოფლიდან ერგიდან ცხონებული მამაჩემი რომ ცუდათ იყო დედაშვა ერთი კაცი გამოსული მე უმწვალობდი აგერე გამოსული რაც ხა ერთ ორ კაპიკს ვაკეთებდი წამალი რომ მიმედანა და დღეს დედაშვა ჯიფეში მაგ ლარი მეტი კი არა აჰა დღეს საქართველოში დღევანდელი ეკონომიკური სიტუაციიდან გამომდინარე საშუალოდ 500-600 ლარი აქვს მომუშავეს და ჯერ უფრო დაბალი ხელფასი, ამიტომ ვფიქრობ, რომ ბინას ესა ვერ შეიძლება თუ მაგალითად ცესხი არ გამოიტანა, რაღაცა სხვა მხრიდან დახმარება არ აქვს. ნული გენესვენ. ნული, იმიტომ რომ მოსახლეობას ფული არ არის. დასაქმებული არავინ არ არის გენესვალი. იქიდან ჩამოდიან და დასაქმებული არიან სხვადასხვა ხალხი. ყაზახები, უკრაინელები, რუსები გენესვა, მაგენი ყიდულობენ. მათ აქ
ამის საშუალება და ჩვენ ხალხს არ არის. მე მივტირავია იმ ძველ დროს რომ იყო რა. იმიტომ მაშინ იყო რაფერეცი ის რესტორანი ჩემ დაკეთდებოდა, ის სასტუმრო ჩემ დაკეთდა, ბათუმელისა, ქართველისა და ახლა ჩვენ და არაფერი არა. ეს არის ყველაფერი ჩამოსული ხალხისთვის. თურქებისთვის, რუსებისთვის და ნუ რა ვიცი დანარჩენ. სურვილი როგორ ამქონია ქირი ცხოვრობ ეხლაც, მაგრამ არ მაქვს ისეთი შესაძლებლობა ვიყიდო. რას ფიქრობ სახელმწიფო რამ ხარდამჭერი პროგრამა შეიძლება შეიმუშაოს? უნდა მიცეს ხალხს ისეთი ფორმა, რომ თვითონ ნახოს ხალხმა ეს იქნება ფაბრიკა, ქარხნები დაუშვათ, ტექსტილის ფაბრიკები თუ რაღაცა, უნდა იყოს ანაზღაურება ისეთი, რომ ხელმისაწვდომი იყოს გლეხისთვისაც, რომ შევიძინოთ ჩვენც რაღაცა გქონდეს. სახელმწიფოს ვალდებულება არის მხოლოდ ის, რომ იყოს მე რა შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი. ანუ ვერნერი კანონ პროექტი ან რაღაცა ვერ დაგეხმარება იმის, რომ ეხლა შეიძინო ვიღაცა ბინა მაგალითად, ხო? ამისათვის საჭირო უფრო მეტი სამუშაო ადგილი. ამას შევხედავ გამოსავალს. აი ბოლო 5-10 წლის მანძილზე თუ ქონიათ მცდელობა კერძო საკუთრების შეძენის? არა, მაგის ოცნებაც არ მქონია შეძენა კი არა. რაც ვიცით ჩვენ რა ფაქტორებიც ახდენს გავლენას უსახლკარობაზე და სახლის დაკარგვაზე, ეს არის, თქვათ, საბანკო სესხები, მაღალი საპროცენტო განაკვეთები, ეს არის სათამაშო ბიზნესი და გემბლინგი, გემბლინგზე დამოკიდებული ადამიანები, არის ასევე ოჯახური ძალადობის შედეგად უსახლკარო დარჩენილი ქალები და ხშირ შემთხვევაში მათთან ერთად ბავშვები, ხო, აქ არის უკვე შემოდის ბავშვთა უფლებების საკითხიც, რომელიც ძალიან მწვავე არის და მთელი ამ ფაქტორების გათვალისწინება უსახლკარობის პოლიტიკის დაგეგმვისას უნდა გამოიყენოს სახელმწიფომ იმისთვის, რომ მას ჰქონდეს ერთის მხრივ პრევენციული მიდგომა, რომ მომავალში სხვა ადამიანებიც არ გახდნენ უსახლკარობი და ეს რიცხვი იყოს შემცირებაზე ორიენტირებული და რაც ყველაზე მთავარია, არსებულ რეალობას და არსებულ გამოწვევას როგორ უნდა გაუმკლავდეს, სწორედ აი ამ კუთხით უნდა იყოს ნაჩვენები იმის გამო, რომ ადამიანების სახლებს არ კარგავს ვენ მხოლოდ სუბიექტური მიზეზების გამო, ხო, ეს გარშემო არსებული სტრუქტურული ფაქტორებით ახდენს ამაზე გავლენას. ქეთი, ასევე პანდემიის მიმდინარეობისას შეგვიძლია რამდენიმე შემთხვევა გავიხსენოთ, როდესაც ზამთარში სუსხში სახლების დანგრევა ერთგვარად ბუნებრივად იქცა, მაგალითად 28 იანვარს ორხევის დასახლებაში ვიხილეთ და ეს არ არის, ვთქვათ, პირველი შემთხვევა, მაგალითად 2020 წლის დეკემბრიდან შეგვიძლია გავიხსენოთ აფრიკის დასახლებაში მიმდინარე პროცესები და მსგავსი ფაქტების შემდეგ ძირითადად აპელირება სახელმწიფოს მიწების მიტაცებასა და უკანონო მშენებლობაზე ხდება. თუმცა ამ სახლების ნგრევის პარალელურად გრძელდება, ვთქვათ, სხვა მასშტაბური უკანონო მშენებლობები თუ დაშენებები კონკრეტულად მაგალითად ბიზნეს სექტორისთვის და ისევ რომ მოვიხმოთ თვალსაჩინო მაგალითად ბათუმის შემთხვევა, როდესაც აქ გოგოლის ქუჩაზე უკვე 7 კორპუსია უკანონო დაშენებული, ან ამბასადორის კორპუსი ბათუმის ბულვარში, სადაც პროექტის მიღმა უკანონო დააშენეს რამდენიმე სართული, თუმცა ძირითადად ჯარიმების სახით შემოიფარგლება მუნიციპალიტეტი და ეს არის ერთადერთი ზომა, რასაც ისინი გასწევენ. აი ამგვარი მიდგომა რას გვეუბნება სახელმწიფოს ხედვაზე, პოლიტიკასა და ზოგადად პრიორიტეტებზე? პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო რაც ახსენეთ, ჯარიმა, ხო, ეს ჯარიმის გადახდა ვის შეუძლია, ხო, აქედან დაწყებული მსჯელობა ჩემი აზრით აჩვენებს იმას, ვისთვის შეიძლება უკანონო მშენებლობა, თუ საერთოდ შეიძლება ეს ტერმინი ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამოვიყენოთ, როდესაც ორხევის და აფრიკის დასახლებებზე ვსაუბრობთ, ხო, ეს არის ეს შემთხვევები ამ ორი მაგალითის შედარება აჩვენებს, რომ მას ვისაც შეუძლია ჯარიმის გადახდა, შეუძლია უკანონო მშენებლობა, ხოლო მას ვისაც არ აქვს ამისი შესაძლებლობა, მასთან გამკლავება ადვილია და მათი აშენებული სახლების დემონტაჟიც ადვილია, რაც 2020 წლის დეკემბერში და ახლაც მოხდა აფრიკისა და ორხევის დასახლებაშიც. ესეც მაჩვენებელია იმის, რომ ერთისმხრივ ადამიანები თვით ნებურად ცდილობენ, რომ მოაგვარონ ეს პრობლემა, რადგან არ გვაქვს სახელმწიფო პოლიტიკის, ვთქვათ, ერთიანი მიდგომა, რომელიც ასევე არის ეფექტიანი და შედეგის მომტანი.
ისინი ცდილობენ რომ თვითონ თქვა დამოუკიდებლად დაეხმარონ საკუთარ თავს, მათ შორის აქ იგულისხმება როგორც მშენებლობა, ისე გაფართოება, იმიტომ რომ ძალიან ვიწრო საცხოვრებლებში ცხოვრობენ ადამიანები. ორხევის დასახლებაში ნგრევის ფაქტებამდე იყო სანატორიუმ ქართლში მომხდარი ტრაგედია. საინტერესოა, თითქმის 30 წელია გასული აფხაზეთში შეიარაღებული კონფლიქტიდან, თუმცა იძულებით გადაადგილებული პირების ნახევარიც კი სახელმწიფო ვერ უზრუნველყო საცხოვრებლით, რაც უშლის ხელს სახელმწიფოს დევნილების წუხილები და საჭიროებები შესაბამისად და დროულად გაიგოს. აქ ძალიან ბევრი ფაქტორი არის, რაც ხელს უშლის სახელმწიფოს, რომ ეს პრობლემა მოაგვაროს. პირველ რიგში ალბათ ეს არის ისევ და ისევ ეფექტიანი პოლიტიკის არარსებობა და მე ვიტყოდი უფრო მეტიც, ნების არარსებობა, რომ ეს პრობლემა იყოს მოგვარებული. სხვა შემთხვევაში სხვა ქვეყნების გამოცდილებები აჩვენებს, რომ ასეთი პრობლემები კონკრეტული წლების განმავლობაში დაგეგმილი პოლიტიკის შემთხვევაში გვარდება. მით უმეტეს საუბარი არის დაახლოებით 270,000 ადამიანზე და 30 წელზე. ამ ხნის განმავლობაში შესაძლებელი იყო ამ ოჯახების განსახლება, თუმცა ხშირად არის ხოლმე საუბარი კორუფციულ სქემებზე, არის საუბარი არა მიზანმიმართულ დანახარჯებზე. სამინისტროების მხრიდან ვინ სხვადასხვა დროს იყო პასუხისმგებელი დევნილთა განსახლების პოლიტიკაზე და დღესაც ჩვენ გვესმის, რომ წელიწადში დაახლოებით სააგენტოს, დევნილთა სააგენტოს შეუძლია 3000-მდე ოჯახის განსახლება და ქართლის სანატორიუმი ქართლის შემთხვევაც ასეთ თქვათ პოლიტიკის ლოგიკას განეკუთვნება, რომ მათაც ეუბნებოდნენ, რომ დადგება დრო, როცა თქვენს მიიღებთ საცხოვრებელს. თუმცა ამ ტრაგედიამდე ეს ვერ დავინახეთ და ძალიან სიმპტომატური იყო ის, რომ სწორედ ტრაგედიის შემდეგ ძალიან მალე ამ ოჯახების ნაწილმა მიიღო, მცირე ჯგუფმა, თუ არ ვცდები, 9 ოჯახმა მიიღო საცხოვრებელი და ნაწილს პირდებიან, რომ წლის ბოლომდე განასახლებენ. მაშინ, როდესაც ასეთი ობიექტები საქართველოში არა მხოლოდ დევნილებისთვის, არადევნილებისთვისაც ძალიან ბევრია. მათ შორის ქუთაისშიც არის სოციალური საცხოვრისი, რომლის შესახებ არსებობს სახელმწიფო აუდიტის დასკვნა, რომ ეს საცხოვრებელი არ შეესაბამება ადამიანებისთვის საცხოვრებელ პირობებს, ის არის ნგრევადი ობიექტი. მაგრამ მიუხედავად ამ აუდიტის დასკვნისა, ეს ადამიანები დღემდე ამ საცხოვრებში ცხოვრობენ. პრობლემა იმდენად კომპლექსურია, ერთის მხრივ ეხება პოლიტიკის საკითხებს, მეორეს მხრივ ეხება კიდევ ერთგვარ მითოლოგიას, რომელიც საფუძვლად უდევს ხოლმე ამგვარი პოლიტიკის წარმოებას და რას გულისხმობა მითოლოგიაში. ისევე როგორც ნახეთ, რომ ორხევის და აფრიკის მაცხოვრებლების შემთხვევაში სხვადასხვა მხრიდან მედიაში გაისმა, რომ მათ აქვთ საცხოვრებელი და ისინი კიდევ ცდილობენ თქვათ დამატებით სახლების აშენებას, დევნილების შემთხვევაში წლებია ისმის ხოლმე, რომ მათ აქვთ 2-3 ბინა და მათ კიდევ უნდათ მეტი დაითხოვენ. ასეთი თქვათ შეხედულებები საზოგადოებრივ განწყობაზე ახდენს გავლენას, მას თქვათ ნეგატიურად განაწყობს ამ პირების მიმართ, ვინც დგას უსახკარობის პრობლემის წინაშე და მეორეს მხრივ ზღუდავს სახელმწიფო პოლიტიკის უფრო მეტ მოქნილობას. თუმცა ეს არ არის ერთადერთი, რაც ხელს უშლის ასეთი პოლიტიკის წარმოებას. კიდევ ერთხელ აქ საუბარი არის, როგორც დევნილების, ისე არადევნილების შემთხვევაში, ერთიანი მიდგომის საჭიროებაზე. თუმცა სანამ სახელმწიფო პოლიტიკას განსაზღვრავს და მასში ჩართული თქვათ ექსპერტებიც, მნიშვნელოვანია შეთანხმება პრინციპებზე, ხო, რა ტიპის სახელმწიფო უნდა შექმნას ეს პოლიტიკა. და ხშირად სხვადასხვა თქვათ თეორიული მიდგომით თუ შეხედულებით არის ხოლმე საუბარი კეთილდღეობის სახელმწიფოზე, ხო? ეს ძალიან დიდი და ფართო თემა არის, თუმცა აი ამ პრინციპზე არის შეთანხმება საჭირო, მაშინ როდესაც ჩვენთან კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ეს არის სოციალური სახელმწიფო, რომელსაც გარკვეული ვალდებულებები აქვს თავიანთი მოქალაქეების წინაშე. თუმცა რა გამოცდილებაც გვაქვს ამ წუთას ზოგადად სოციალურ პოლიტიკაში და განსაკუთრებით ამ საბინაო პოლიტიკის მიმართულებით, კარგად ჩანს, რომ სახელმწიფო თავის მოქალაქეებს არ აღიქვამს მოქალაქეებად, ისინი მისთვის წარმოადგენენ ბენეფიციარებს, ესე იგი კონკრეტული სერვისის მიმღებ ადამიანებს, რომელშიც ჩანს ასეთი ხედვა, რომ სახელმწიფო არ უყურებს ამ პრობლემას როგორც აღმოფხვრად პრობლემას, როგორც მოგვარებად პრობლემას, ის ხედავს როგორც ამ სერვისებზე
ისქმნის მოკლედ ამ სერვისებზე დამოკიდებული ადამიანების ჯგუფს, რასაც უამრავი ტიპის ინტერპრეტაცია შეიძლება მოვაყოლოთ თან, ხო? ეს არის თქვათ მანიპულაცია, თქვათ საარჩევნო პროცესის დროს ან მუდმივად დახმარებაზე დამოკიდებული ჯგუფების შექმნა, რომელიც აღარ საჭიროებს უკვე სხვა ტიპის განვითარებაზე ორიენტირებული პოლიტიკის შექმნას. და ამდენად კომპლექსური სურათი იხატება, რომ ერთი პასუხისგაცემა ძალიან რთულია, მაგრამ კარგად აჩვენებს იმას, რომ სახელმწიფოს ძალიან ბევრი მიმართულებით აქვს სამუშაო და ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანის ან ერთი ოჯახის წარუმატებლობის, მათი წარუმატებლობა არ არის ამისი მიზეზი. ამას აქვს საკმაოდ ესეთი სიღრმისეული და სტრუქტურული ფაქტორები, რომელიც გავლენას ახდენს აი ამ მოცემულობაზე, რაც დღეს გვაქვს. ქეთი, დიდი მადლობა დათმობილი დროისთვის და თემაზე ძალიან ვრცელი მიმოხილვისთვის. მადლობა და წარმატებები. დიდი მადლობა თქვენ ნახვამდის.